აკაური მოვლენების დაკვირვებისას ერთი პარადოქსი აღმოაჩინა. ჩვენებურ მაჟორიტარებს ხალხის გულის მოგება უჭირთ, თორემ არჩევნებსა და ტენდერებს ძალიან ადვილად იგებენ. აი ძალიან 33 საგზაო ტენდერი და 33-ვე შემთხვევაში ერთადერთი გამარჯვებული. 2017-18 წლებში გორის მუნიციპალიტეტის მიერ გამოცხადებული ყველა ტენდერი მაჟორიტარი დეპუტატის იოსებ მაკრახიძის კომპანიებმა მოიგეს. ერთადერთი ტენდერი, რომელიც მაკრახიძემ წააგო, ეს იყო მისი ცოლის კომპანიასთან წაგებული ტენდერი. 33-დან 33-ვე ტენდერი მოიგო? ყოჩახ მაკრახიძე? შენ მაკრახიძე კი არა, მა ტრიუმფიზე ყოფილხარ, კაც. ის ერთი ტენდერიც იმიტო წააგო, რომ იმ დღეს პარლამენტში მოუწია ჩასვლა, რაღაცა კანონი იყო ჩასაგდები. ანდა შეიძლება 8 მარტი იყო და სოლის კომპანიას ასე ორიგინალურად მიულოცა. უგუნდ იცით რა მიზნით იგებს ყველა ტენდერს ბატონისოსო? იმიტომ იგებს, რომ ნაცებმა არ მოიგო. ო, თორემ ისეთმა ოპოზიციურმა კომპანიამ რომ შემოიტანოს განაცხადი, რომელსაც ნაცების დამარცხების რეალური შანსი ექნება, მაკრახიძე ტენდერში მონაწილეობას აღარ მიიღებს საერთოდ. ო, ახლა ასეა თუ ისე მისალოცი ამბავია ნამდვილად. ხო და ვინმემ დაურეკეთ ახლა ბატონ სოსოს, აბა? ეუბნები, დღეს არის გიორგობა, მაგიასი მადრი გაგიწერეთ ყველა. შეიძლება ის და დაგვია გიორგობა დღე და შაბათ დღე და არ არის ორ შაბათი, სამ შაბათი, ოთხ შაბათი. მე ვიცი რატომაც დაგწევა. ეთყობა მაგ დროს პირჯვარს იწერდა და ლოცულობდა ღმერთო კიდევ ბევრი ტენდერი მომაგებინეო და თქვენ კიდევ შეაწყვეტინეთ. ისედაც მაგას მოგებული ყოველი ტენდერის მერე თუ დაურეკე, არ გადაირევა კაცი. ახლა მე დარეკვას როგორ გავბედავ და გორის მე რო იქნება შენ მაინც მითხრა, რა არის სოსო მაკრახიძის განუწყვეტელი წარმატების საიდუმლო? გეტყვით, ეხლა რატო იმარჯვებს უმეტეს შემთხვევაში? ეს არის ძლიერი კომპანია. ამიტომ აქ ალბათ სხვა კომპანიები, რომლებიც შემოდიან, ვერ უგებენ მას, იმიტომ რომ მას ადგილზე აქვს ქარხანა, მას ადგილზე აქვს ყველა მასალა, რომელსაც უფრო იაფი უჯდება. შენ მაინც გაჩუმდი თავზარაშვილო, თორემ აქამდე გვეგონა მარტო კორუფციასთან მქონდა საქმე და შენ კიდევ მონოპოლისტობაც გაუბაზრე მაგაც. ხო, კაცი ეკოფილა და ყველაფრის ბიზნესიც მაგას ჰქონია, კაცი. ასფალტის, ბეტონის, ბლოკის, არჩევნების. თუმცა სადაც თავისი დაიკვეხნოს, იქ მერისაც თქოს. გონიათ გორში მართლა ყველაფერი მაკრახიძეა და თავზარაშვილი არაფერს აკეთებს. გორის მუნიციპალიტეტმა დროულად ვერ აითვისა პოლონეთისგან მიღებული გრანტი 78,354 ევრო, რის შედეგაც ამ თანხის უკან დაბრუნება მოუწია. თუმცა ეროვნული ვალუტიდან უკან ევროში კონვერტაციისას 10,000 ლარზე მეტი იზარალ. რაო? ღმერთო ჩემო, რა სიბრიყვე. არა, რა სიშტერია ეგ? ვიზე ვამბობ? რა თქმა უნდა პოლონელებზე, კაცო. ამას 78,000 ევრო როგორ ანდეს? ოთორემ აბა ხა თავზარაშვილს რას ვერჭი? ხო და ამის შემდეგ ძვირფასო პოლონელებო, ჩვენთვის დახმარება კიდევ თუ მოგინდებათ, ნუ გარიწვალებთ ახლა მუნიციპალიტეტისთვის გრანტების გადმორიცხვას. ადექით და პირდაპირ 10,000 ლარი ჩაურიცხეთ ხოლმე რომელიმე ბანკს. ამით საქმესაც გააიოლებთ და ჩვენ საგვარიდებთ თავის ტკივილებს. თუმცა მოდი პოლონეთს შევეშვათ და გორის აღშენებლობას დავუბრუნოთ. საუდიტის ანგარიში ნათქვამია, რომ გორში შადრევანმა, რომლის რეაბილიტაციისთვის 55,700 დოლარი დაიხარჯა, მხოლოდ 4 თვე იმუშავა. ანუ შადრევანმა 4 თვეს იმუშავა და მერე ამოასხა. უფრო სწორად, აღარ ამოასხა. ან რას გაიგებ ახლა? აკაური ხელისუფლება ისეთი გამჭრიახია, შადრევანს რომ შეხედა, იფიქრა, უი, გაფუჭებულია, წყალს აპარებსო და შეაკეთებინა. არის ისა მესამე ვარიანტიც. გორში წყალიც მაკრახიძეს უჭირავს და შადრევანს არაძლებს. ასეა თუ ისე ფაქტია, გორის მერიამ კიდევ ერთი 55,000 გადაყარა წყალში. უბრალოდ მშრალში.